დღეს 2020 წლის 22 ივნისია, ჩვენი ერი დღე, როცა უნდა გვეზეიმა მთავარი დოკუმენტის შექმნის დღე. დოკუმენტისა, რომლის მიხედვითაც უნდა ეცხოვრა უკრაინას და რომლის დახმარებითაც უნდა გამხდარიყო ის ყველაზე ბედნიერი ქვეყანა ხალხისთვის. ყველაზე დიდი ევროპული ქვეყნის, უკრაინის დოკუმენტი. Სადაც ყველაფერი ნათლაწერია. თქვენ როგორ უნდა იცხოვროთ? როგორ უნდა აყვავებულიყო ჩვენი სამშობლო? როგორი უნდა იყოს პენსია, ხელფასი? რამდენი ახალი სამუშაო ადგილი უნდა შექმნილიყო და როგორ ვიამაყებდით ჩვენი ქვეყნით? ჩვენ შვილებს და შვილიშვილებს ვეტყოდით, შეხედეთ, თქვენ ცხოვრობთ ქვეყანაში, რომლის მსგავსიც არ არსებობს. ასე ამაყობენ თავიანთი კონსტიტუციებით ქვეყნები, სადაც მოსახლეობას პრობლემები არ აქვს. სადაც ხალხი ამაყობს თავისი ქვეყნით, უხარიათ რომ იქ დაიბადნენ, გაიზარდნენ და გაზარდეს თავიანთი შვილები. მე უშუალო მონაწილეობას ვიღებდი ამ დოკუმენტის შექმნაში 1996 წელს. თუ გაინტერესებს ეს როგორ ხდებოდა, ფარულად მოგიყვებით. კუჩმას, როცა ის უკრაინის პრეზიდენტი იყო, უნდა და უფრო დიდი ძალაუფლება ჰქონოდა. უკრაინა კი კონსტიტუციის გარეშე გაურკვეველი ქვეყანა იყო. ძალაუფლება ხან კუჩმას ეკუთვნოდა, ხან პარლამენტს. ორი, არა, სამი ტიპის ქვეყანა არსებობს: საპრეზიდენტო, საპრეზიდენტო საპარლამენტო და საპარლამენტო საპრეზიდენტო. ის კი არანაირი არ არსებობდა უკრაინა, არ არსებობდა კონსტიტუცია, არ არსებობდა უკრაინა. მაშინ კუჩმამ თავს მოახვია თავისი პროექტი, რა თქმა უნდა, სხვა ქვეყნების კონსტიტუციებიდან იყო ამოკრებილი. ისინი ძალიან კი გვანან ერთმანეთს, პატარა ნიუანსებშია განსხვავება. პრობლემა მხოლოდ ენა იყო. ან ორი ენა უნდა ყოფილიყო, რომელიც თანაბარი ძალის იქნებოდა, როგორც კუჩმა დაპირდა საპრეზიდენტო არჩევნების დროს და სწორედ ამიტომ დაუჭირეს მხარი, ან უკრაინული უნდა ყოფილიყო მთავარი, რასაც მოითხოვდა დიდებული ვიაჩესლავ ჩერნოვილი. პარლამენტართა უმრავლესობა რუსულენოვანი იყო და ისინი უსამართლო დაკნინებდნენ უკრაინული ენის როლს. მიიღეს სწორი გადაწყვეტილება: უკრაინული ენა არის ძირითადი, რეგიონალური ენები კი ისინი, რომლებზეც ლაპარაკობდნენ რეგიონებში. ეს ცალკე თემაა, ვის აინტერესებს. რა იყო ყველაზე მთავარი? მან გააფრთხილა პარლამენტის თავმჯდომარე მოროზი, რომელსაც ძვირად უღირდა თავისი თანამდებობა, თუ პარლამენტარები ხმას არ მისცემდნენ კონსტიტუციას, ყველას დაითხოვდა. იძულებულნი იყვნენ ხმა მიეცათ. ყველაფერი სწორი იყო. ჩემი ცოლი ალინა მიმზადებდა ბუტერბროდებს წითელი თევზითა და ხიზილალით და მე ღამით მიმქონდა პარლამენტში, რათა პარლამენტარები არ დაშლილიყვნენ. მეც გამოვდიოდი სიტყვით, თუმცა ყველა ეს გამოსვლა გასაიდუმლოებულია. ვერც ერთ ჩემს გამოსვლას ვერ იპოვით, რადგან ისინი გრიფით საიდუმლოა. რატომ? იმიტომ, რომ ხალხმა არ უნდა იცოდეს, რა ხდებოდა. რათა ხალხმა საერთოდ არაფერი იცოდეს, ვერ მიხვდეს საცხოვრობს, როგორ ცხოვრობს და როგორი კანონები აქვს. მთავარი, რაც მინდა გითხრათ, ყურადღება მიაქციეთ, მეგობრებო, ამას გეუბნებათ იურიდიულ მეცნიერებათა კანდიდატი, უკრაინის დამსახურებული იურისტი, სამართლიანად დამსახურებული. ეს არავისთვის მომითხოვია. დისერტაცია შორეულ საბჭოთა დროში დავიცავი, როცა შეუძლებელი იყო ამის ფულით გაკეთება. მე ნამდვილი მეცნიერი ვარ, დოცენტი. ნებისმიერი კანონი შეიცავს ზოგად და სპეციალურ ნაწილებს. ნებისმიერი კანონის ზოგადი დებულება არის მთავარი. საკონსტიტუციო სასამართლო შექმნილია იმისათვის, რომ სპეციალური კანონები წინააღმდეგობაში არ მოვიდეს კონსტიტუციასთან. ჩვენ და ყველაფერი პირიქით მოხდა. ყველაფერს ახლავე მიხვდებით. თვითონ საკონსტიტუციო სასამართლომ დაიწყო თავისი კანონების ცხოვრება, ოღონდ არა კონსტიტუციური. თავიდან რამდენიმე ლამაზ სიტყვას ვიტყვი.
ჩაწერილია იზრუნეთ ადამიანის უფლებებისა და თავისუფლებების დაცვაზე და მისთვის დამსახურებული ცხოვრების პირობების შექმნაზე. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს, რომ რაგი უკრაინის კონსტიტუციის ზოგად დებულებაში წერია, უკრაინის არსებობის მანძილზე მიღებული აბსოლუტურად ყველა კანონი უნდა შეესაბამებოდეს ამ დებულებებს. Они должны соответствовать этим положениям. Я еще раз их прочту. Изрунет адамянис уфлебебиса да тависуфлебебис дацвазе да миствис дамсахуребули цхоребис пиробебис шекмназе. То есть, эсе иги какой-то закон. Ту ромели меканони мигебулия исети редакцией. Таким образом, ну, роман такой редакции. Гауареса. Он ухудшил права человека. Адамянис уфлебеби. ის მაშინვე უნდა გაუქმდეს საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ და ყველაფერი აღდგება სწორი მიმართულებით. რომელიც სწორი? უნდა დაბრუნდეს პარლამენტში და მათ მიიღონ ისე, როგორც კონსტიტუციაში წერია. რადგან ეს ბიბლიაც კი არ არის. ეს რაღაც ისეთია, რაც თვით ღმერთმა გადას ადამიანებს ხელში. ჩვენმა ღმერთმა, რომელსაც გვწამს, რომელიც გვიყვარს, რომლის იმედიც გვაქვს და რომლისაც გვეშინია. მისი არავის ეშინოდა. თუ ახლა განვიხილავთ იმ კანონებს, რომელიც უკრაინაში კონსტიტუციის დამტკიცების შემდეგ მიიღეს, ყველა უნდა გაუქმდეს, რადგან არც ერთი მათგანი არ აუმჯობესებს ადამიანთა ცხოვრებას, რომელთა გამოც ამდენი წვალება და წამება გამოიარა უკრაინელმა ხალხმა. великим украинским народом. И голодом. Чимшилоба омеби и ყველა საშინელება, რომელიც ლენინისა და სტალინის დროს გამოიარეს. შემდეგ უკვე სხვა ჩვენი მართლების დროს. ყველა ეს კანონი უნდა გაუქმდეს. ალბათ დღევანდელამდე მოქმედებს რამდენიმე საბჭოთა კანონი, რომელიც გამოდგება. გასაგები არის თვითაც. Ну, понятно для чего. ისტრაფოდე განავითარო და განამტკიცო დემოკრატიული, სოციალური და სამართლებრივი სახელმწიფო. გააცნობიერო პასუხისმგებლობა ღვთის წინაშე. სერია ზოგად დებულებაში. საკუთარი სინდისი, ეს გაგრძელება ღმერთისა, რომელიც ჩვენში ცხოვრობს. წინა ახლანდელ და მომდევნო თაობებს შორის. ეს რაზე მეტყველებს, რომ არც ერთ ხელისუფლებაში მოსულ ადამიანს არ შეუძლია არ სწამდეს ღმერთი. ეს უცხო არ ნიშნავს, რომ პირჯვარს უნდა იწერას. ეს არ ნიშნავს რწმენას. მან მთელი თავისი ცხოვრებით, რატომ არ მიიღეს ლუსტრაციის კანონი და მას დღეს თითქმის აღარ იყენებენ. ის მთელი თავისი ცხოვრება საბავშვო ბაღიდან სწორ ქოთანზე უნდა ჯდებოდეს. რომ ვერ გადააგდე პატარა გოგონას ქოთრიდან, რომელიც მას მოეწონა და იატაკზე ხომ არ დასვა? იმოქმედე წესების მიხედვით. მან ქუჩაც კი არ უნდა გადაჭრას წითელზე. იმაზე აღარაფერს ვამბობ, რომ ქუდები არ უნდა მოიპაროს და ხალხს თავში არ უნდა ურტყას. ან ნამდვილი დამნაშავე იყოს უკრაინის გენერალურ პროკურატურას ხელმძღვანელობდეს. აი რა წერია. და სად არის საკონსტიტუციო სასამართლო? რატომ დაუშვა ეს ყველაფერი? რატომ დაუშვა არჩევნებზე ნამდვილი დამნაშავე? явного преступника. Почему не вернул? Радомар Даубруна Порошенко, генеральный прокурор из Данишнис канонири ухлеба, умаглеси гарантилебис армконепис. Эс არის ღმერთის წმენა. დამნაშავე, რომელიც გასამართლებული იყო ყველაზე მცირე დანაშაულისთვის, რომელიც მან შინაგან საქმეთა სამინისტროში ჩაიდინა. სრილმანისტვის არა და იქ უმაღლესი დონის ქურდობა იყო. თითეული ავტოინსპექტორი, უბნის ინსპექტორი, მილიციელი ყველა ქრთამს აძლევდა. И мне об этом рассказывал. Ами შესაძები ვინ მითხრა აღარ მახსოვს. მაგრამ ნამდვილად იყო ერთ-ერთი სვილი ქალაქის შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური სამართლოს ხელმძღვანელი. ეს სიმართლეა. Это правда. Всё остальное. დანარჩენი სისულელი. Где? Сад არის კანონი.
ის არ არსებობს. მაგრამ მაშინ კონსტიტუცია მიიღეს. მაშინ ეწერა, რომ კანონებს არ აქვს ის უკუძალა, რომელიც არღვევს რომელიმე მოქალაქის უფლებებს. მაგალითად, ესეც ზოგად დებულებაში წერია. თუ კონსტიტუციაში დადგენილია პენსიაზე გასვლის დრო, выхода на пенсию არ შეიძლება არსებობდეს კანონი, რომელიც პარლამენტში მიიღეს, და რომელიც ახალ საპენსიო ასაკს დაადგენს. Ну я не помню, есть არ მახსოვს წერია თუ არა ეს კონსტიტუციაში, მაგრამ რაღაც მსგავსი არის. Законы? მიხედავდა მისა კანონები. В обратную сторону. Там харес брундеба. და ყოველი ახალმოსული პრეზიდენტი იუშენკოს გარდა ამის გამო მე მას პატივცემ კონსტიტუციას აქცევდა ტუალეტის ქაღალდად, რომელსაც ოქროს უნიტაზზე იყენებდა. გმერთო მაპატიე. ამაშია ქვეყნის პრობლემა. ამის შესახებ გელაპარაკებით ყოველდღე ჩემს არხზე. მეგობრებო, მესიას ვერ მოესწრებით. გმერთი არ მოვა ქვეყნის სამართავად. ის მხოლოდ იმ შემთხვევაში მოვა და დაგეხმარებათ. Если ту хвалбе იყიდით კონსტიტუციას და წაიკითხავთ მის ზოგად დებულებებს, თუნდაც ზოგადს. იქ ორი სიტყვა. არ შეიძლება ადამიანმა თავი უკრაინელად ჩათვალოს თუ სახლში კონსტიტუცია არ აქვს. არ შეიძლება. ამიტომ მე ამაღლებული გრძნობებით გავრიში მგონი მაშინ პარლამენტის წარმომადგენლის მოადგილე იყო. მირეკავსდა მეუბნება. მოდი Слушай, რაღაც განსაკუთრებული კონსტიტუცია გავაკეთოთო. Я говорю, хорошо. დავთანხმდი კარგი მეთქი. Давай. А сам думаю. Там фикробди. Ну вот если сулели თუ არ ვარ. Извините за выражение. Ара, ის ჭკვიანია, პროფესორია. თავისებურა ჭკვიანი. Я буду говорить. ჩემს გადაგებაში ვილაპარაკებ. ვინ ჭკვიანია და ვინ სულელი? Это не умный. Это не знаю. ეს არ ნიშნავს, რომ მრავალმხრივი განათლება აქვს. ეს სხვადასხვა რამაა. Если бы он обратился к მას რომ პრესის საშუალებით მიემართა ბიზნესმენებისთვის. რომლებიც სამუშაო ადგილებს ქმნიან და ეთქვა მეგობრებო, ცხადდება კონკურსი, ვინ უფრო მეც გაიღებს სადღესასწაულო უკრაინის კონსტიტუციის გამოსაცემად. მაგრამ მან მე მომმართა, მე კი ვუთხარი მაშინ პრეზიდენტმა გამოსცეს განკარგულება. და პრეზიდენტმა კუჩმამ გამოსცა განკარგულება. და დამავალა მე. ვინ ვიყავი მე იმ წლებში? ის არა. ვინც ახლა თქვენ წინ ზის? მე არავინ ვიყავი. დღესაც არავინ არ უბრალოდ. დღეს ღმერთთან ვარ ახლოს. მაქვს პატივი ღმერთზე ვისაუბრო. ურთიერთობ თქვენთან და მოგიწოდებ რწმენისკენ. ამ განკარგულების შემდეგ, რომელსაც ასევე ვეღარ პოულობ, $70,000 გავრის უთხარი, ვინმე მომიძებნე, მე არ მინდა ამაში მონაწილეობა თორემ, მე რიტყვიან რომ ტენდერში რაღაც მოვიპარე. და მან თვითონ ჩაატარა. არ ვიცი რამე სარგებელი ჰქონდა თუ არა აქედან. საერთოდ პატიოსანი ადამიანია, როგორც მგონია. ტენდერებზე ყოველთვის რაღაცას იპარავენ. ის თუ არა ვინმე საქმეთა სამართველოდან. ზაიჩუკი იყო პარლამენტში. რა თქმა უნდა მოიპარეს. მაგრამ $70,000 გამოიცა კონსტიტუცია. ძვირფასი ქვებითაც კი. ყველა პრეზიდენტი ჩერნოვეცკის კონსტიტუციაზე დებდა ფიცს და პირდებოდა უკრაინელ ხალხს, რომ ისინი მათ სამსახურში იქნებოდნენ, როგორც ბაბუა ლენინი ამბობდა, სისხლის უკანასკნელ წვეთამდე. კონსტიტუცია არ უნდა გამოიყენო ტუალეტის ქაღალდად და არ უნდა გადათელო ადამიანის ძირითადი უფლებები. და რა უფლებებია? ისინი დიდი ხნის წინ შეიქმნა მსოფლიოში. ამ უფლებებზე აშენებული მსოფლიოს ყველაზე ეფექტური ქვეყნები. შეერთებული შტატები, დიდი ბრიტანეთი, და მრავალი სხვა. იქ რა თქმა უნდა დიდებული სიტყვები, რომელიც მეორდება ჩვენს კონსტიტუციაში. აღმოჩნდა, რომ ადამიანს აქვს ბუნებრივი უფლება თავისუფალი ნების გამოხატვისა და პატიოსანი ხელისუფლების მოთხოვნის უფლება და პატიოსანი ცხოვრების უფლება, როცა ღირსეულად ცხოვრობ და არა ხეცი. დაიკითხეთ რა წერია. Прочтить. Но мало того, там ещё написано, что вы имеете право
მიმართოთ საკონსტიტუციო სასამართლოს? Если только вы видите, თუ ხედავთ, რომ რაღაც ისე ვერ მიდის, რომელიღაც კანონი არ გვევს თქვენს უფლებებს. Ваши права. Но с тех пор, მაგრამ მას შემდეგ კანონებმა მიიღეს უკუქცევითი ძალა. Потом правда. მართალია მე ყველაფერი შეწყდა. Потом შემდეგ კონსტიტუცია კონსტიტუციაში შევიდა ერთი ცვლილება. Ახსოვს რომ კიევის მერს ცისრული რადგან კიევა, ну, бред ყველა ქალაქში მერი წარმოადგენს აღმასრულებელ ხელისუფლებას. Янукович წარმოეწონა ბანდიტებთან. Адгенда მე ჩამომართვეს ეს უფლება და გაყვეს უფლება მოსილებები. ეს ცვლილმანია, მე ხომ ხალხი არ ვარ. მას შემდეგ კიევს უფლება მოსილი მერი არ ყავს. ის დამოკიდებულია. ხოლ ჩამოართვებენ უფლებებს და ის აღარავინა. Хотя за меня. Тут самих мамам цес самуфлебеби. Ну другое. Очень много. Вот ძალიან ბევრი კანონი იყო, რომელიც закон. ეცინა აღმდეგებოდა კონსტიტუციას. Да ზურგს უმაგრებდა მხოლოდ ერთ მიმართულებას. Коррупციას. Коррупцию. Вот вам. Ай, თელი კანონი. Здесь сказано, что человек ადამიანი მისი სიცოცხლე და ჯანმრთელობა, ღირსება, ხელშეუხებლობა და უსაფრთხოება უკრაინაში მიჩნეულია უმაღლეს სოციალურ ღირებულებად. Вы думаете, что это ხაპრებსკი ყვები? Это закон. Ეს არის კანონი, რომლის მიხედვითაც უნდა ცხოვრობდეთ ყველანი. Все эти годы. Тели ესლები დამოუკიდებლობის. Это значит. ეს ნიშნავს, что если то რომ თუ не то что ара ту дахоцес როგორც შერემეტი და ღონღაძე ან ოდესაში 50 ადამიანი დაწვეს და ამაზე პასუხი არავის უგიან ახალმა მკვლელმა მოკლა საცოდავი პატრიოტი несчастного ჯარიდან დაბრუნებული ბიჭი და პასუხსაც არ აგებენ ამაზე это уже ეს საშინელება это вообще никак просто вот თუ ხელისუფლების წარმომადგენლებმა ისე არ შემოხედათ представители власти შეგაგინეს სადღაც რომელიღაც დაწესებულებაში თქვენ შეგიძლიათ მოითხოვოთ მისი პასუხისგებაში მიცემა. А если не привлекает, значит, тогда конституцию самართლოში რათა მან აიძულოს პარლამენტი მიიღოს კანონი, რომლის ძალითაც ყველა არაბზადა დაიშება. ეს ძნელია, არ მინდა. Но вы имеете право обращаться к конституции. თქვენ გაქვთ უფლება მიმართოთ საკონსტიტუციო სასამართლოს. А он коррумпирован. ის კი კორუმპირებულია. Потому что за რადგან ყველა ცვლილებისთვის გადაუხადეს. Правда это слово. Мартали ეს ძნელია. მე საიდან დავიცოდე რამდენ მილიონს იღებდნენ საკონსტიტუციო სასამართლოს წევრები? Ара гривнებს, დოლარებს. Я слышал. გამიგია რომ ასეთები ხდებოდა. Что бывало и такое. Да, и вот здесь Конституциის ზოგად დებულებაში წერია რომ ხელისუფლება должна быть გაყოფილი უნდა იყოს. На აღმასრულებელ ნიტილную საკანონმდებლო დაკანონმდებლო ის და სასამართლო ხელისუფლება. Это ეს სამი ვეშაპი არის ის მესია который и есть та миссия, которую вы элодебит. Это ваш бог. ეს არის თქვენი ღმერთი. Это наш бог. ჩვენი ღმერთი. Разделение გადანაწილებული ხელისუფლება. Что это значит? Раз ნიშნავს. Это значит. ეს ნიშნავს, что რომ იმავე დღეს или на 96 წლის 28 ივნისს ან მომდევნო დღეს 20 უნდა მიიღოთ კანონი, რომლის თანახმადაც მოსამართლეებს, прокурорებს должны были და თითქმის ყველა ორგანოს как и прокурор. გადაგაგებისი და უშიშროებისა. ორგანე, ну, кроме, может быть, უნდა ირჩევდეს там или СБУ народ. ხალხი. И тогда машин никто უკრაინის ბიუჯეტიდან даже копейки ერთ კაპიქსაც ვერავინ ვერასდროს მოპარავდა პენსიონერს. პენსიონერი. И всё было. Да ყველაფერი კარგად იქნებოდა. Но მაგრამ то არც ერთ უკრაინელს არ ესმის. Не понимаю. რომ ამის უფლება? Что у него есть на это право? Что он რომ უნდა მიმართოს საკონსტიტუციო სასამართლოს? Обратиться в конституционный суд и сказать. Да мостховос. Немедленно. Бегом. Застрепот айдлос парламенти. И всё. Да морча. Но. Маграм. Что делать? Расაკეთებს საკონსტიტუციო სასამართლო. მაგალითად, როცა იანუკოვიჩი მოვიდა ხელისუფლებაში, პარლამენტმა გამოსტაცა პრეზიდენტი, საბჭოხარდი იუშენკო, სუსტი პრეზიდენტი. Слабый президент, к сожалению. Он отвоевал. პარლამენტმა გამოსტაცა მას ფუნქცია. Настоящий, ну такого, это Украина превратилась Учмас дрос Украина сапрезидентодан გადაიქცა საპარლამენტო საპრეზიდენტო ქვეყნად.
ამ დროს მოდის იანუკოვიჩი, მას ასეთი მდგომარეობა არ მოსწონს, იულია ვლადიმიროვნა პრემიერ-მინისტრია, და პატივს არცემს პრეზიდენტს, ეს საპარლამენტო ქვეყანა, მხოლოდ პარლამენტს შეეძლო პრემიერ-მინისტრის დანიშნა. იანუკოვიჩს კი თავისი თაღლითის დანიშნა უნდა და. Я не говорю о том, что Имазер Лапароков. Новый был лучше. Ахали карги იქნებოდა თუ чуди. Не, არავის ვაფასებ. Это не смешно. Сурелური საქციელია და სასაცილოც კი არ არის, როცა ხალხი ელოდება, რომ ვინმე კარგი მოვა თავზე შარავანდედით. Да матвис ахал стор канонებს შემოიღეს. Это новые правильные правила. Нет такого. Асети რა მარხთ. Так вот. Моглет. Чтобы сдвинуть Юлия უნდა чайчочебина. რადგან ორივენი თანასწორუფლებიანები იყვნენ და არც ერთი ხელისუფლება თუმას დამოუკიდებლად მოქმედებდა არ შეუძლია. არაფრად ის. რაზე აქვს პრემიერ-მინისტრის დანიშნას თუ ის დაიმორჩილება კლერკებს? ყველა სამქვეყნად დეპუტატებიდან მრჩევლებამდე და ასე შემდეგ. რაზე? მას ხომ არაფრის უფლება არ აქვს? ტუალეტშიც კი არ მიდის, თუ ნებართ არა იყო. იმასაც კი ეკითხება, რომელი ქაღალდი გამოიყენოს. Вот же Ай, ეს არის პრობლემა. Ну ладно. Амიტომ გეუბნებით. Поэтому я вам говорю, что для меня и для тех, кто იბრძოლოთ. Понимаете? თქვენი Как? უფლებებისთვის, ჩემთვის და მათთვის. ვისაც ესმის, როგორ მოაწყოს ქვეყანა? Надо бороться за свои права. Маграм. Ара барикадებს. Ара. Нет. Барикадებზე ასეთი საკითხები არ წყდება. Боевики ვერ გადაწყვეტენ ამ პრობლემას. ვერც ერთ რევოლუციაზე, თუმცა მე მონაწილეობდი ნარინჯისფერ რევოლუციაში. აქტიური მონაწილე არ ყოფილვარ, მაგრამ ხედავდი იუშენკოს ირგლივ, როგორ იქნებოდა ნაძირალების ვაკუუმი. საკუთარი თვალით ხედავდი, მაგრამ ამაში მონაწილეობას არ ვიღებ. უბრალოდ იმით ვთქმებოდი, ხალხს როგორ უნდოდა სამართლიანობა. მაგრამ იქ არ ეძებენ. Арц моедневзе да арц. И не свинтовит хелში. Читайте კითხეთ კონსტიტუცია. Вы имеете право მიმართოთ საკონსტიტუციო სასამართლოს. На сегодняшний день только один гражданин ერთმა უკრაინის მოქალაქემ მოიფიქრა ეს. Думался до этого. Великий დიდებულმა კოლომოისკი. Он обратился к конституции. Мы მიმართა საკონსტიტუციო სასამართლოს მოთხოვნით, გაუქმებულიყო კანონი პრივატ ბანკის ნაციონალიზაციის შესახებ. და მას გააუქმებენ. ეჭვგებარება თამაში. Но может быть, შეიძლება მართალიცა, არ ვიცი. მე მოსამართლე არ ვარ. Этому закону. Думаю, что фикроп, რომ უსამართლო კანონია. და ის უნდა განეხილათ სასამართლოში და არა პარლამენტში. А в суде. Ну какие суды? რომელი სასამართლო? Если они Вы шекнулия конституции с მოთხოვნების წინააღმდეგ. Сасамართლოს იმედი არ უნდა კონდეს. Нет у вас права. Нет права. Уплеба არ გაქვთ მეწარმეებს. Нет прав ни у кого. Аравис აქვს უფლება, არც მინისტრებს, არც მეეზოვებს. Хорошо. Карги. Вы скажете, вы умный. Нахет раз гапрებს გიყვება. Дамнашавები ჩვენ გამოვდივართ. Не виноваты. Архат дамнашавები, ჩემი მიზანია გასწავლოთ როგორ გამოიყენოთ კონსტიტუცია თქვენი ინტერესებისთვის. Попробуйте. Садет. Вдруг получится. Ихнем გამოვიდეს. Получится. А уцелевлад гамова. Требует. Мойтховет. Чтобы закон. Канонები შეესაბამებოდეს კონსტიტუციას. წაიგითხეთ რამდენჯერმე. Пойдите. Ту пули гак цадит адвокаттан. К даманагихстрат. К адвокату и пусть он. Рамденიმე дебулеба. Положение разъяснит. Вы можете обратиться. Вы же излет вимртот. Конституционный суд. За конституцию сасамართლოს განსაზღვრული მოთხოვნებით და საკონსტიტუციო სასამართლო ვალდებულია განიხილოს მართალი ხარ თუ არა. ამასთან უნდა გესმოდეთ, რომ ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში ყველაზე მთავარი ადამიანი პრეზიდენტი, მინისტრი, პრემიერ-მინისტრი ან დეპუტატი კი არ არის. И не премьер-министр, и не депутат. Вы ვინ ხართ ყველაზე მთავარი ადამიანი? По-другому не могу. Погоро შეუძლებელი. Бывает Только ну было раньше Андрей Украина да Кофил საბჭოთა კავშირამდე იყო ორი ტიპის ქვეყანა стран да тоталитарული фашистური где нет конституции конституция იყო და არც კანონები კონსტიტუცია იყო ლენინის დროსაც ну попробую там იგივე სიტყვები ეწერა მაგრამ აბა მიგენიშნებინა მაშინვე ან ციხეში მოხდებოდი თან საგიჟეთში и были და იყო დემოკრატიული ქვეყნები демократические
სადაც ნებისმიერი ადამიანი პირველ ადგილზე იდგა. სადაც საკონსტიტუციო სასამართლო და სასამართლო დამოუკიდებელია. უამრავი ადამიანი მიმართავს და სასამართლოს განაჩენი გამოაქვს ადამიანის ინტერესების სასარგებლოდ, რადგან კონსტიტუციაში წერია, რომ თქვენ ხართ მთავარი, თქვენ კი ამით არ სარგებლობთ. შეგვიძლია ეს თემა განვიხილოთ, მე მზად არ ვარ, საკონსტიტუციო სასამართლოს უფლებების სპეციალისტი. გავრიში არის, მას მიმართეთ. კონსტიტუციონალისტები პრაქტიკოსი ადვოკატები არ არის. პრაქტიკოსები ძირითადად სამოქალაქო სამართალს განიხილავენ. ან სისხლის სამართალს. არიან კონსტიტუციონალისტები, მაგრამ ჩვენთან არც ერთი კონსტიტუციონალისტი არ არსებობს. დასავლეთის საადვოკატო ბიუროსგან განსხვავებით. მაციაში ვერ იპოვით. მე უკრაინის კონსტიტუციაც კი ძლივს ვიპოვე, სასწაულია, არსად არ არის. არ არსებობს წყარო. თვითონ წიგნი კი სადღაც გდია ბუკინისტური მაღაზიების სარდაფებში. კონსტიტუციონალისტები არიან. მათ შორის გავრიში. ის ასწავლის ხარკოვის იურიდიულ ინსტიტუტში, რომელიც მე დავამთავრე, მაგრამ ისინი პედაგოგები არიან. მათ მიმართ. ისინი აგიხსნიან. მაგრამ ჯერ თვითონ უნდა წაიკითხო. გაითვალისწინეთ, კანონის გაგება პრობლემა არ არის. მაგრამ ეს მთავარი კანონია. და კითხვები ღმერთზე. მასთანაც მივახცევ. თქვენ ღვთის წინაშე ხართ პასუხისმგებლები. რომ ადამიანს, რომელიც უკრაინას წარმოადგენს, ღმერთის გულწრფელად სწამდეს. სწამდეს, იმედი ჰქონდეს, ეშინოდეს მისი. არც ერთი პრეზიდენტი არ არსებობს შეერთებულ შტატებში, რომელიც გადარეული არ იყოს ღმერთს. თუნდაც სხვადასხვა კონფესიის იყვნენ, მნიშვნელობა არ აქვს. ღმერთი ხომ ერთია. Ну вот, друзья. Მეგობრებო, ამიტომ დღეს შავი დროშა უნდა გამოფინოთ და არა უკრაინის. უკრაინაში არ არსებობს კონსტიტუცია, რომელიც მოქმედებს. არსებობს საკონსტიტუციო სასამართლო. და იმ აბატიონ მათ გვარებს არ დავასახელებ, ვერ მიჩივლებენ იქ ყველა, ასეთი არ არის. წმინდანებიც არიან, მაგრამ თაღლითების ბრავლადაა. მილიონერიც ბევრია. ნახეთ, მათი დეკლარაცია. საინტერესოა. Ну да ладно. Гвеопа цудзе. Это о плохом. А о хорошем я сегодня. Карги кисаа, რომ დღეს წავიკითხავ გადაგებას თუ ძალა მეყოფა. ბევრი ძალა დავხარჯე რათა თქვენთვის შთამეგონებინა, რომ ჯერ ყველაფერი დაკარგული არ არის. И когда меня როცა ადამიანები მეკითხებიან, რა გავაკეთოთო? მეც არ ვიცი რა უპასუხო. კონსტიტუციაში ჩაიხედე. Посмотри. ჩაიხედე შენ უფლებებს. Ну если у тебя нет. Ту არ გაქვს უფლებები. რაღაც მეკითხები, რა გავაკეთო? Ты безмолвный. Шен жокში ხარ, ბრბოში. В толпе. Ай. Вот куда тебя ведут? Сайт მიყავ ხარ, გამყიდველ. Хабаранოვს. И же так на бой. Асе მიყავ სასაკლაოს. ხაცინ მიდის, ისე შმაგია. გვერცოვლის იმ ჩაკუჩს, რომლითაც ხოცავენ ცხოველებს. Ну, которым убивают этих животных или коров. ის გვერცოვლის და მიდის. და მიიქნევს წვერს. აჭმევენ სტაფილოს და წავა. ახალი მსხვერპლის მოსაყვანად. მაგრამ თქვენ ხომ მსხვერპლი არ ხართ. არც მე. დღეს მე თვალი ამეხილა. დიდი ხანია კონსტიტუციაში არ ჩამიხედავს. ახლა კი ვილოცებ. ღმერთო დაეხმარე ჩემს ქვეყანას. ჩემს სამშობლოს. ხალხს, რომელიც ცხოვრობს ლამაზ, დიდარ ქვეყანაში. იცხოვრონ ღირსეულად, როგორც ადამიანებმა. მიხვდნენ, რომ ადამიანები არიან. მიხვდნენ, რომ სახელმწიფოა მათთვის და არა ისინი სახელმწიფოსთვის. და რა თქმა უნდა, სწამდეთ ღმერთი. სწამდეთ, იმედი ჰქონდეთ. უყვარდეთ და ეშინოდეთ. არ იყოს ომები. положиться на год. Гмертис имеди. Ман თქვენთვის შექმნა კონსტიტუცია. Попытайтесь შეეცადეთ გამოიყენოთ ის თქვენი უფლებების დასაცავად.
თუნდაც იმ სასამართლოში, რომელიც გაქვთ. გამოიტანეთ ეს საკითხები ბლოგერებთან განსახილველად. თუნდაც ასე. მოდი დავიწყოთ დისკუსიები. რადგან დღეს ის არ არსებობს. მასში იმდენი ცვლილება შეიტანეს, ფაქტობრივად აღარ არსებობს ასეთი დოკუმენტი. თუ არ არსებობს კონსტიტუცია, არ არსებობს სახელმწიფო. არ არსებობს ასეთი სახელმწიფო, უკრაინა. განაჩვენეს გვინდა? ისევ თავიდან დავიწყე. სიცილიც უღარხულია, მაგრამ არ შემიძლია არ გავიცინო. რადგან ცხოვრება მშვენიერია. ზუსტად ვიცი, რომ ჩემი სიტყვები პირდაპირ გულში ხვდება ჩემი გულიდან თქვენს გულში. და თქვენს სულებში. არავის ვაკრიტიკებ. მე გელაპარაკებით როგორც იურისტი. რა შეგიძლიათ, რისთვის უნდა იბრძოლოთ? გონებით და არა იარაღით. წარმატებები, ბედნიერ დღეს გისურვებთ და კვირას არ დაგავიწყდეთ დაურეკოთ მშობლებს, რადგან ასეთი დღესასწაული არ არსებობს. მშობლებისთვის კი იქნება, როცა დაურეკავთ. ან მიხვალ და კითხავთ, როგორ ხართ. წარმატებები, მეგობრებო. ბედნიერ დღეს გისურვებთ.